დღეიდან ნიქოზი ანიმაციური ფილმების მეოთხე საერთაშორისო ფესტივალს მასპინძლობს. Პირველ დღეს ნიქოზის ხელოვნების სკოლის მოსწავლეებმა მათ მიერ გადაღებული ფილმი წარადგინეს. დღევანდელი ფესტივალი ცხინვალისა და ნიქოზის ეპარქიის მეტროპოლიტის მიმართვით დაიწყო, რომელიც მეუფემ ოკუპირებული ახალგორიდან ტელეფონით გამოგზავნა. Რომლითაც ნიქოზის საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა ნიქოზელმა ბავშვებმა მოამზადეს. მოკლემეტრაჟიანი ანიმაციისთვის პატარებმა ათასობით ნახატი შექმნეს. ნიქოზის სკოლის აღსაზრდელებმა პირველი შეფასება სწორედ ფესტივალის სტუმრებისგან, ცნობილი რეჟისორებისგან მიიღეს. ძალიან საინტერესო ფესტივალია, ფილმებიც საკმაოდ ემოციურია. ჩვენ აქ იმისთვის ვართ, რომ ერთმანეთს გამოცდილება გაუზიაროთ. ნიქოზში დღეს ჩამოსულები არიან ანიმატორები იტალიიდან, გერმანიიდან, რუსეთიდან. ჩვენი მიზანია ანიმაციის განვითარებას ხელი შეუწყოთ. ნიქოზის ფესტივალი სრულიად უჩვეულო ფესტივალია. ჯერ ეს მეტია, ვიდრე ფესტივალი, მას არ აქვს პრიზები, ეს არის თავისუფალი სივრცე სახელოვნებო, სადაც ჩამოდიან მსოფლიოს წამყვანი ანიმატორები, ყველა დარგში დაწყებული ანიმაციიდან დამთავრებული პროდიუსერებით, მის რეჟისორებით და ყველანი, ესე იგი, ერთად აქ მუშაობენ, ნაჩვენებენ თავიანთ ფილმებს. ყოველწლიური ფესტივალი ამჯერად მისი დამფუძნებლის, მეუფე ისაიას გარეშე გაიხსნა, თუმცა მაყურებელს საშუალება ჰქონდა მისი მიმართვა სპეციალურად მოწყობილი მონიტორიდან მოესმინა. ფესტივალის გახსნაზე შეკრებილებმა პატარა მუსიკოსების მიერ შესრულებული კლასიკური ნაწარმოებებით შეაფასეს. ამ ფესტივალს ყავს სუზდალის ფესტივალი, მეგობარი, ლოძის ფესტივალი, წელს დაემატა პოზნანის, ლაიფციგის, ვარნა, ანესი, აი ეს ფესტივალები არის და ანესი ეს ფაქტურად არის მხატვრულ ფილმში, რომ წარმოედგინოთ კანის ფესტივალი. აი ანესის მომავალ ბუკლეტში უკვე გვერდი ეხნება ნიქოზის ფესტივალს. ნიქოზის ხელოვნების სკოლაში უკვე რამდენიმე წელია ანიმაციით დაინტერესებული ბავშვები სწავლობენ. იმისთვის, რომ ერთი ეპიზოდი შექმნან, დაახლოებით 100-ზე მეტი ნამუშევარი ეხატება. ამ ფილმში მე გავაკეთე ძაღლი, ძაღლი, რომელიც აკეთებს მიდის სიარულს და მე ხლა ვაკეთებ ამ ძაღლის სიარულს. დაახლოებით 70 ნახატი იქნება ეს სიარული. ჩვენ გავაკეთეთ ახლა მუდფილმი მაწანწალა. ეს იყო ძალიან საინტერესო. ამ სტუდიაში ვსწავლობთ ჩვენ ანიმაციას და ანიმაცია მოიცავს ამ მუდფილმის კეთებას. ეს არ არის ჩვენი პირველი მუდფილმი, ეს არის მესამე. ნიქოზის მეოთხე საერთაშორისო ანიმაციური ფესტივალი ერთი კვირა გაგრძელდება. კვირეულის მანძილზე სტუმრებს არამარტო ფილმების ნახვა, არამედ მსოფლიოში აღიარებული რეჟისორების მასტერკლასებზე დასწრებაც შეეძლებათ.